Hello, Morgan. Dinam shuda pizza magi salmevit. Dinam shuda pizza agar es magi chom tush dinam shuda pizza adi chada guia nam deki dresta. Modi ici la ucnat. Mom es surva rom tko enge saubrot im barier kada sala khavat rom dazliot dualor sus rom es romelis gashorebta es aris shemdegi barieri. Era ravina, se moertebia, se moertebia, magram mai int ca va gzele sau vor, gura gata 30 metri colo pa mici, sa gama ara ușas, eseț mogordeba, sa da gami vor cișteba e haina. Ezegi. Sa te urat minu da damez era poca face, magram. Are să ciro po cafei, să po cafei, scoara mea, să scamu i reneba amidom. Amidom, modi este treaba să scot. Tkvens me uglestan, an tkvens ce oare bun era. Tkvens me gobar, tan. Ho, moxlet este ce am trăva, rom. Ah, mă gândeam, mi-a ieșit, am omit, sunt aici, agar gami, ce იმიტომ რომ კონტაქტი შედგება და ესე იგი ჩვენ საუბრობთ დღეს იმ ბარიერაზე რომელიც გვაშორებს ჩვენ დუალურ სულს ანუ ეხლა დუალურ სულზე ხშირად ვისაუბრე ბევრმა თქვენგან მაიცის რა არის დუალური სული ჩემს წინა ვიდეოს უყურებთ თუ არ იცით და გავაგრძელებ საუბარს მორიგი ბარიერის გადასალახად რა უნდა გავაკეთოთ მაგალითად თქვენ თუ თქვენ სტყუპ სულს გადაიყარეთ და ამ შემთხვევაში თქვენ ხართ დაქორწინებული, ან თქვენ გყავთ მეგობარი უკვე თქვენს გვერდით, ხო? და უკვე თქვენ ორ წყალშუად გახართ და არ იცით რა ქნა. მოკლედ თქვენ მეუღლე ან მეგობარი ხდება ამას და გეკითხებათ ხშირად ასეთ კითხვებს გიშოთ. გიყვარვარ? და თქვენ მართალია ეს რაღაცა დონეზე გიყვართ, მაგრამ თქვენ ამ ფიქრებში ხართ, რომ თქვენ უკვე სხვა გიყვართ, მაგრამ გიწევთ მოტყუება თქვენი მეგობარი გოგოსი, ან ბიჭის, ან თქვენი მეუღლის, რომ კი მიყვარხარ. ხო? და რატომღაც ესე გამოდის, რომ მაინც ისე ჩაგეჯინებათ ეს მეორე ნახევარი, რომელთან ერთადაც ცხოვრობთ, რომ ხშირად მოგიწევთ ყოილის თქმა კი ან არა, ხო? ამ შემთხვევაში თქვენ ფიქრობთ იმაზე, რომ ეხ ვინ გაიგებს, ან რას გაიგებს, მაგრამ იცოდეთ, რომ ამით თქვენს თავს ატყუებთ, ასევე თქვენს დუალურ სულსაც ატყუებთ, რაც როგორც უკვე ნათქვამი გვაქვს, დუალური სულისთვის მნიშვნელოვანი არის შენ თავში გარკვევა, ხო? შენ დუალური სულის შესახვედრად, რომ ის არ იყოს შორს, და ეს ფიქრები აღარ გაწუხებდეთ, რომ არის თუ არა ის ჩემი დუალური სული, ვარ თუ არა მართალი ამაზრებში, აი ამის გასარკვევად, რომ გამოირკვეთ თქვენ ცხოვრება, გეუბნებათ, მოდი ჯერ შენს თავთან დაალაგე საქმე და მერე იმას მიხედე, ხო, იმ დუალურ სულს. აბა ვნახოთ თუ რა უნდა დაალაგო შენ ცხოვრებაში, მაგალითად შენი მეუღლე რომ გეკითხება, ან შენი მეგობარი გოგო, იმიტომ რომ შინაგანად გრძნობს რაღაც შეიცვალეთ, გიყვარვარ, ან გისვავს კითხვას გინდა ჩემთან, ან ესეც კითხვებს და თქვენ ყოველ წუთას ატყუებთ, კი, იმიტომ რომ გეშინიათ სიმართლის თავში ჩახედვა და მას მისთვის სიმართლის თქმა, ამ შემთხვევაში ეს არის ბარიერი, რომელიც გაქვთ გადასალახი. და რას ნიშნავს ბარიერი? ანუ თქვენ გაქვს შიში სიმართლის თქმისთვის, რომ მას ან ატკენთ, ან ოჯახი დაიშლება, ან რაღაცა მოხდება ისეთი, რომელზეც ცუდი რეაქცია იქნება, ხო ვთქვათ? რაღაც არ იცით რა მოხდება, მაგრამ თქვენ თავში ალაგებთ იმ აზრებს, რომ აი ეხლა მე რო ეს ვთქვა, სიმართლე რომ ვთქვა, ხო? ჩემი გულის ნადები რომ მას ვუთხრა, აუ ეს იქნება კატასტროფა. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არ იქნება კატასტროფა, მეგობრებო. რაც არ უნდა კატასტროფა იყოს, ყველაფერი დაალაგდება თქვენ. მნიშვნელოვანია თქვენს თავს, ნუ მოატყუებთ ნურს თქვენს თავს და ნურს სხვას. ამისათვის საჭიროა ილაპარაკოთ ის სიმართლე, რაც თქვენში არის. აი მაგალითად, მეგობრებო, მე მქონდა ესეთი შემთხვევა, სწორედ ჩემს მეუღლესთან, როდესაც მე, ნუ ამ მომენტში, როცა მე ჩემი მეუღლე უკვე მყავდა და სამი შვილი, მე შევხვდი ჩემს დუალურ სულს, თქვათ, ხო?
და როდესაც ახლა ჩემი მეუღლე ის ხო არ არის არა უგზნობი ხო არ არის და ბრმა ესეთ მეუღლე მე არ მეყოლებოდა გვერდზე ამიტომ როდესაც ჩემი მეუღლე მიხვდა რაღაცაშია საქმე რაღაც შევიცვალე რაღაც სხვანაირი გავხდი ის ხშირად მისოდა კითხვებს რა ხდება ანუ რა ხდება და ამას გამოხატავდა სწორედ იმ კითხვით გიყვარვარ და მე ხშირად მიწევდა მოთქვება კი მაგრამ მეგობრებო ეს არ არის ისე რომ მე არ მიყვარ ჩემი მეუღლე თუმცა ის პროცესი რაც იყო მას სურდა რომ გამოეტანა გარეთ ხო ან ჩემში რაც ხდებოდა და ერთხელაც მეგობრებო როდესაც მე ჩემს თავში გავძლიერდი მას პირდაპირ უთხარი რომ არა გამანებე თავი. ნუ მეკითხები ამდენჯერ. რა გინდა, რატო გადამეკიდე, ხო? იმიტომ გადაგეკიდა, მეგობრებო, იმიტომ რომ მას სურს გაიგოს სიმართლე. სული არ არის დებილი, ანუ არც ბრვა, ის ხედავს სიმართლეს და ჩვენ ერთმანეთს ესე რომ ვატყობდა ეს პოკა ფეისები რო გვაქვს თითქოს. აი მაგალითად რაღაცას გიკითხება და შენ არა, რა სისულელია. ა რამაზე ფიქრობ? არა, რა სისულელია, კაცო, მე უფ ეხლა სულ სხვა რაღაცას ვფიქრობდი. და თან გერიმება ისე რომ ვერ იკავებ ხოლმე. ეხლა ვინც ბრმა არ არის ხედავს რომ რაღაცა შეასაქმე ხო? ხო, ან პირიქით ან სერიოზულს რომ დაიჭერა. არა, ეხლა ეს პრობლემებზე ვფიქრობდი. ნუ ვატყუებთ ერთმანეთს მეგობრებო, ეს მნიშვნელოვანია რომ ჩვენ გამოვთქვათ ჩვენი სათქმელი. და რა ხდება ამ დროს? აი ხა მაგალითად ჩემ შემთხვევაში, სულაც არა პირიქით. საერთოდ არ დაანგრეულა ოჯახი და არც არაფერი არ მოხდა რა კატასტროფა პირიქით. ჩემი თავში უფრო მეტად გავერკვიე. ჩემი მეუღლეს უფრო თავის თავში მეტად გაძლიერდა. ჩვენ გავარკვიეთ ეს სიტუაციები ერთმანეთთან ვისაუბრეთ და ჩვენ ეხლა როგორც შეგნებული ადამიანები რა თქმა უნდა მეგობრებო როგორც შეგნებული ადამიანები უკვე უფრო მაღალ საფეხურზე გახართ რომ ერთმანეთს კი აღარ ატყუებთ ერთმანეთს უკვე უყვებით იმ სიტუაციას როგორ სიტუაციაშიც არის თქვენი სული ხო რა თქმა უნდა დუალური სული არის დისტანციური პროცესი ეს არ არის მნიშვნელოვანი რომ თქვენ დუალურ სულთან ერთად ახლოს იყოთ ან მასთან ერთად ცხოვრობთ არა მაგრამ დუალური სული თქვენ გაძლევთ იმ დავალებებს რომ თქვენ თავში გაერკვიოთ ან თქვენ გაურება კი აღარ გქონდეთ თქვენ თავში არამედ ერთი გახდეთ მთლიანი და როდესაც თქვენ სწორედ აი ამ ტყუილებს რაც შენ აგეკიდება ხო თქვა და აი ამ პროცესის დროს რომ ხშირად გიწევს ტყუილის თქმა და შენ უბრალოდ გამოსავალს ვერ ხედავ იმიტომ რომ გეშინია სიმართლის თქმის ან ვინმე არ დააზიანო ან ბავშვები არ დააზიანო ან რაღაცა შენი ოჯახის წევრები არ დააზიანო ან დედა მამა არ დააზიანო ეს არის მცდარი იმიტომ რომ შენ იტყუებ, ყოველ წუთი იტყუები და ტყუილი არ არის ღთიური მეგობრებო. ტყუილი არასდროს არ მიგუყანს ჭეშმარიტებამდე. იცოდეთ, რაც არ უნდა ძნელი იყოს და საშიში მდგომარეობა იყოს თქვენ სიმართლე მიგიყვანს ჭეშმარიტებამდე. სიმართლის თქმა, თქვენი თავის პატივისცემა პირველ რიგში, იმიტომ რომ თქვენ თავს არ ატყუებდეთ და სულ ეს ტოქსიკური ურთიერთობა რაც არის, რა ყოველ წუთს გიწევს შენ ტყუილის თქმა. არა, რატო? აი შენ მეუღლესა რო ცხოვრობ და სხვაზე ფიქრობ, უკვე სულ იტყუები. ყოველ წამიერად იტყუები, ხო? ეგრე არ შეიძლება. როგორც კი თქვენს მეუღლესთან გაარკვევთ ამ სიტუაციას, იმ დუალურ სულზე ფიქრები თავს დაგარემდებთ და თქვენ ჰარმონიაში ხდებით. და ახლა იმას ეწყება ფიქრები, ხო? შენზე, იმიტომ რომ შენ უკვე მოგეშო მასე ფიქრები, ხო? აი დუალური სულის პროცესი ეს არის. ასწავლიან ერთმანეთს დისტანციურად. და ეს არის ის როცა აძლიერებენ ადამიანები ერთმანეთს, ანუ სიმართლის თქმა, რაც დღემდე ხალხს ასე ძალიან ეშინია ამ სიმართლის თქმის. იმიტომ რომ როგორც კიდე გავიმეორებ, ის არ დაკარგოს, ეს არ დაკარგოს, სახლი არ დაკარგოს, კარი არ დაკარგოს, სოლი არ დაკარგოს, შვილი არ დაკარგოს, ეს არის დიდი სიცრუე და ფოკაფეის, რომელიც ჩვენ გვიკეთია ყოველ წამიერად. როგორც კი შენ ჭეშმარიტებას შეუერთდები და იტყვი არა მეგობარო იცი რამე აი ესე მდგომარეობაში ჩავარდი არც მე არ მინდოდა მაგრამ მოხდი ესე მდგომარეობაში რა ვქნა რა თქმა უნდა ის რა თქმა უნდა იმ მომენტში შეიძლება გაღიზიანდეს რაღაცა ხმამაღალის გახდეს ის მაგრამ არ არის ეს გადახარშავს და იფიქრებს რომ კი მართალი ხარ მადლობა რომ სიმართლეს მეუბნები აი თუ მეგობარია
შენთან დარჩება. Tu არ არის მეგობარი, მაშინ გაგშორდება. Და კარმული ურთიერთობების სიტუაციების მოგვარებაც სწორედ ასეთი გზით ხდება. Tu კი კარმული ურთიერთობა გაქვს შენს მეუღლესთან ან შენს მეგობართან, ის სიმართლის და ჭეშმარიტების გამოსვლით შენი პირიდან ან გაგშორდება, ან შენთან დარჩება. Და შენ თუ ბოლომდე იტყუები და იტყუები და იტყუები, გაგრძელდება იქამდე, სანამ არ მიგიყვანს ცხოვრება სამარამდე, ხო? Და წაიყოლებ თან შემდეგი რეინკარნაციისთვის, რომელიც შემდეგ უნდა გამოასწორო და მერე უფრო მეტი რაღაცების გაგება მოგიწევს, იმიტომ რომ ახლიდან იწყება ყველაფერი, ახლიდან სწავლობ, ახლიდან იცნობ სურვილებს, ახლიდან ახლა ყველაფერი ახლიდან თავზე გახვავდებათ იმდენი მასალა, რომ ჩობია ახლა შეხედო სიმართლის თვალებში და უთხრა, აი მეგობარო, ვიცი რა, ესეთ მდგომარეობაში ვარ, აი ესე და ესე მომივიდა, ხო? Ai rau cuot amas, am situația să rau cuot. Pătrele băușe pe huara vătăra. Rometicii noi de aici gebuți de aici. Ara, am încurajat. Zogi pătrele băușe am agram. Soretun am pătara. Cum să-i mai scoi ușne pe Cristiano pătrele băușe pe viti. Ca viti golțrpele bico. Xoda golțrpele unda ico. Am de șegeșin de zutxra. Gai buteba, își șegeșin deva. Ce? Ești codez. Ეს არის პირველი ბარიერი, ანუ ეს არის ყველაზე დიდი ბარიერი იმ სულებისთვის, რომლებსაც უკვე ოჯახი აქვს შექმნილი და რომლებსაც უკვე ან ყავთ მეგობარი, რომლებსაც დამოკიდებული არიან, ხო? Ანუ მაგალითად ერთი ბიზნესი აქვს წამოწყებული, ერთ საქმეში არიან, ერთ რაღაცას აკეთებენ, ერთ სახლში ცხოვრობენ. Ანუ ეს არის მათთვის. Რატომ ხდება ახლა? Დაშორებები, იმიტომ ხდება დაშორებები, რომ ერთმანეთს სიმართლეს არ ვეუბნებით, იმიტომ რომ გოშინია. Როგორც კი სიმართლეს ვეტყვით, იქ რა თქმა უნდა მოხდება აკეთ-იქით ქაოზი, გადატრიალება, დალაგდება ყველაფერი. Შო, ის დალაგდება ღვთიური გეგმებით და არა ბოროტი გეგმებით, რომელიც კი ატყუებ, ყველაფერი რიგზეა, მაგრამ სინამდვილეში არაფერი არ არის რიგზე, ხო? ხო, მიმიხვდით რაზეც ლაპარაკობ. Aba, tu კითხები გაქვთ, გამომიგზავნეთ, გამოუშვით. Რატომ არის ახლა საჭირო, იცით, მეგობარო, მეგობრებო? Აი, არ შეიძლება ჩვენი თავის მოტყუება, რა. Შენ თუ 24 საათი ვიღაცაზე გეფიქრება და ესე სია, რა, დუალურსს რო გადაიყრები, სხვანაირად არ არის. Პირველად ეგრია, ანუ სულ თავიდან ეგრია. Სულ გეფიქრება მასზე და შენ თუ ახლა სულ ატყუებ შენს ოჯახის წევრებს, მაშინ მაგარი ცუდი ვიღაცა ხარ, ღვთის წინაშე მაგარი ჯერ გასაზრდელი ხარ და ბოროტის წინაშე მაგარი კაი ტიპი ხარ. Ხო, არჩევანი შენზია, რა თქმა უნდა, ღმერთმა იმიტომ დაგვიტოვა ჩვენ არჩევანი, გადავწყვეტ ან გავყვებით ბოროტის გზას, ან ავირჩევთ ჭეშმარიტების გზას. Და ჭეშმარიტება კიდე ყოველთვის რთულია, ბოროტება ადვილია, ბოროტებას ადვილად ჩაიდენ, ადვილად მოატყუებ, ადვილად გააცრუებ, ადვილად გადააგდებ, ადვილად, მაგრამ ჭეშმარიტება არის რთული. Და ჭეშმარიტად რო იცხოვრო, მართალი ადამიანი რო იყო, ამას მთელი სიძნელები მოყვება, მთელი ომები და მთელი გარე სამყარო შენ დაგეტაკება უცბად. Ამიტომ ხმალი აიღე ხელში, გამოუში ხმალისა და ილაპარაკე ჭეშმარიტება. მხოლოდ ჭეშმარიტება დაამარცხებს ტყუილს და ბოროტებას. იცოდეთ ჩემგან ეს. ჩემგან რა გინდათ, ქრისტემ ხო დაგვიტოვა, ისედაც გითხრა და დაუჯეროთ ქრისტეს. Რა ხშირად მეკითხებიან, რომელ რელიგიას მივეკუთვნები, რომელი კონფიციის ახარო, თუ რა კონფიციები რა თუნდა ქრისტეს ხალხო წმენა. ეს რელიგიები არის, აი აბსოლუტურად პოლიტიკა რა. ჩემი აზრით პოლიტიკა არის რელიგიები. წმენა არის სხვა რამე. შენ გწამს, იმიტომ რომ ის შენში შემოვიდა, შენს გულში, შენ იგრძენი და შენ დაინახე, შენ იხილე, მესამე სხვა თვალით იხილე, ამ თვალებით, სხვა თვალით იხილე, ამ თვალებითაც იხილე, მაგრამ იმ სხვა თვალითაც იხილე, რომ არსებობს ჭეშმარიტი, ღმერთი და ქრისტე, რასაც ამბობს, ის ახლოს არის მასთან. და რა თუნდა ახლა ამას იმის გაგება, ვის მივეკუთვნები, მართლმადიდებლობას, კათოლიკობას, პროტესტანტობას, ლუთერანობას, თუ რას მივეკუთვნებს? არავის არ მივეკუთვნები. ჭეშმარიტ ქრისტეს სიტყვას მივეკუთვნები მე.
ჩემი აზრით მე ესე ჩავთვალე, იმიტომ რომ მე პირდაპირ ქრისტესა და ჩემს შორის არავინ არ დგას. არც მამაო, არც რელიგია, არც ის, არც პეტრე, არც პავლე. მე და ქრისტე. შო? და თქვენც ესე უნდა იყოთ, რასაც გეუბნებათ ქრისტე რა, შენ და ქრისტე. სხვა არავინ. შენ თამარ და ქრისტე კი არა. შენ და ქრისტე. მე და ქრისტე. ჩემი ძმა და ქრისტე, ჩემი და ქრისტე, დედა ჩემი და ქრისტე. Ara deda chemi mamao da Kriste, ara deda chemi da Kriste, chemi zma da Kriste, chemi megobari da Kriste. Ta ase shemdeg. Chen shoris aranairi religia artgas, religia aris adamianebis damonebis erteti didi kherkhi romeli chamoqalibda 10000 tsleunebze da es religia romezets ese itsodeveno ai amal gadagvarchina aba shekhedet ra gadagvarchina. Შეხედეთ რა გადაგვარჩინა. ეს თუ გადარჩენა, ვაი ჩვენს პატრონს. ეს თუ ამას თუ გადარჩენას ეძახიან, ისინი ვინც იყენებს ამას, რომ ვიტომ ეკლესიები რო არ იყოს რელიგია, რო არ იყოს ვერ გადავრჩებოდით, აბა თქვენ ყოფილხართ რა. კაი რა. ეს არის გადარჩენა? აქ ტაშპანდურა გვაქვს, იქ ხოცავენ, იქ შიმშილია, დედამიწის მთლიან ზურგზე რა. Da, ჩვენ ჩვეულებრივად ვაგრძელებთ ცხოვრებას, იკლავენ ერთმანეთს, იქ ის უსამართლობა, იქ ვატყუებთ ერთმანეთს, მაგრამ არა უშავს. ეს არის გადაჩენა, შვილო. შვილო, შვილო, გამოფხიზე. არ ვიცი, თუ დაგეხმარეთ ეს ვიდეო, აუცილებლად დაგეხმარებათ, მეგობრებო, იმიტომ რომ ტყუილი პირდაპირ გვაშორებს ჩვენ დუალურ სულს და არ გუზარდის. გვტოვებს ერთ საფეხურზე, როგორც კი შენი პირიდან სიმართლე გამოვა. Როგორც კი შენი პირიდან სიმართლე გამოვა, რა თქმა უნდა დაიწყება განსაცდელები, მაგრამ თქვენ იმასაც დაინახავთ, რომ ყველაფერი სასიკეთოდ ლაგდება. ამას ძალიან დიდი თავდაჯერებულობა სჭირდება, თქვენს თავში გაძლიერება სჭირდება, რომ ერთ დღესაც სიმართლე თქვათ. Всё. მე ვამბობ სიმართლეს. დამარჩა. Ჩემი მეუღლე და მე დღესაც ძალიან მშვენივრად ვართ და ყოველთვის როდესაც ასეთი სიტუაციებია, თქვა ისევ მოვიდა ეს შეტევა ჩემთან, ხო? საუბრობთ ამაზე და გამოდის ყველაფერი და ლაგდება ყველაფერი და ყველაფერი კარგად არის. დიახ, ეს არის ზრდასრული ადამიანების თანაცხოვრება და არაზრდასრული ადამიანების თანაცხოვრება არის ის, რომ შენ არ გიყვარს ის, შენ არ გაქვს გრძნობები მის მიმართ და მაინც ატყუებ, რომ კი, მაქვს, როგორ არ ამიყვარ ხარ, შენ ყველაზე მეტად მიყვარ ხარ. რამდენიც კი და იმდენი აუ გულის სამრეობაა ეს რა. კითხვები თუ გაქვთ, გავაგზავნებ თუ არა და წავალ ჩემს გზაზე. დღეს გავიკეთე ნაუშნიკები, იქნებ ცოტა ახლოდან იყოს ხმა და ცოტა ხმამაღლად ისმოდეს თქვენთან, იმიტომ რომ მიკროფონიც მაქვს, მაგრამ ეს მიკროფონი ხან მუშაობს, ხან არა, ვერ გავიგე რა, მოკლედ. კაი, წავედი მეგობრებო, გისურვებთ ბედნიერ დღეს და საუკეთესო ნაბიჯებს თქვენი სულის გაერთიანებისთვის.